როგორ ხართ მეგობრებო? ხო ხართ ჯანზე? დღეს ვცლით დამჭიმს. მოკლედ, აი ეს არის ჩვენი დამჭიმი რა. ჩვენ გვინდა რომ აი ეს კამარი მოხსნათ რა. ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ ესეთ რაღაც, ვიღებთ ამ რაღაცას, ეს ჩვენი მაგარი ძლიერი ვეშია. აი დაბლა, აი აქ აქვს ესეთი რაღაც რა შესარჩევი. ეს უნდა ავწიოთ მაღლა და კამარით ზურება რა ფაქტობრივად რა. ოღონდ მაღლა უნდა ავწიო, მაგრამ როგორ მინდა გაწიო ხა. მოკლედ მაღლა რო ვაწევთ მაგას, აი იმ რაღაც ვაწევთ მაღლა და ეს კამარი გადადის დამჭიმიდან რა. ადვილია ძალიან. ხო. მე გადავაგდე კამარი. მეთქურად. ბიჭებს. და ეხლა უნდა მოხსნათ აი ეს დაბლითა რაღაცა. როგორ გაჩვენოთ ეხლა ჩვენ ამისი რაღაცები. მოკლედ აი ეს რაღაცა იხსნება. აი ეს რაღაცა უნდა მოხსნათ. ხედავთ ალბათ ბოლოს ხო? ეგ ვოლტი უნდა მოიხსნას, იმიტომ რომ ეს არის მაგის ქვეშ. მოკლედ მოხსენი ეს არის იმის ქვევით. აი, რომელიც ჩვენ შევწოვთ წესით იმის ზედა მხარე საყენია ეს. მოკლედ ეს რაღაცა რო შევწოვთ, ჩვენ გვჭირდება ეხლა ნახეთ რა. რაღაცა მთელი ამბები ხდება. მოკლედ აი ეს უნდა მოხსნათ, აი ეს ფილტრი. აი ეს ფილტრი ესე იხსნება მეგობრებო. მაგრამ ამ ფილტრს აქვს ჩამკეტი, აი აქ აქვს ჩამკეტი წყლის, რომ ანუ წყალი რო აღარ გამოვიდეს ამ ფილტრში ესე ვთქვათ რა. ამას ჩავკეტავთ ესე და ამას მოხსნით რომ აი აი ამ ბოლტებთან უნდა მივიდეთ, აი 3 ცალი ბოლტი აქვს რა. და ამ 3 ცალი ბოლტი რომ მოხსნათ, ეს უნდა მოხსნათ პირველ რიგში. მოკლედ მეგობრებო, მოხსენი ეს ძველი, ეს ახალი, ეს ძველი. აბა მოусმინოთ ხმებს. არის ხმები? არის. ხმებია იმის ზედავალდია. ხელშთან ხმაური ესმის. უბრალოდ გძნობ ხელში ხმაურს რა. ხმაურს კი არა, ანუ ვიბრაციას. ახლა ახალს მოусმინოთ. საერთოდ ატრიალებს ჩემ. იმ დონეზე ახალია, რომ საერთოდ ატრიალებს. მოკლედ მოხსენი, ორივე მოხსენი მეგობრებო, ამას დავაყენებთ. ესეთი პატარა ბოლტები ქონდა რა. და მინდა განახოთ მაგარი რაღაცა რა. აი ეს ყოფილა ზმაო. არ ვიცით რა, ისეთ ადგილას მოკლედ ეს ვერ შევყავი მთლიანად რა. და აი დაახლოებით აი ამ დონეზე ძალიან მაგარი ხარ რა, ზმაო რა. მომგონებელი ძალიან ძლიერები არიან რა. მოკლედ დავაყენეთ ახლა ახალი. ჩემი მე რომ მექანიკოსი ვარ, იმის D13. ყველაფერს ვაკეთებ პირველად, ასე რომ გამომდის თან. ყველაფერი დიდი აქვს რა და ადვილია მოხსნას დაყენებაც, რა ვიცი, რა გავაკეთე ახლა. არავს არ მეგონა თუ ეს ადვილი იქნებოდა. უადვილესია რა. მოკლედ დავაყენეთ, თორე ის წყალი ცოტა წკაპებს. განახით რომ დავაყენებ. მოკლედ მეგობრებო, გადავაცვი. თავარი არის აი ეს. ანუ ამით რომ ამოწიოთ კარგად რა. აი ეს რაღაცა ხო შეიძლება ამაში. აი ესე და ეს ბოლომდე ამოწიოთ, აი ბოლომდე უნდა ამოწიოთ, ამასთან ახლოს უნდა მოვიდეს რა რეალურად, რომ რემენი ჩააცვათ მე. ორი ძალიან ძლიერი ჩავთხარეთში. ეს იმ დღეს დეფირო დამის ხა ის არის. ფუ, ძლივს გავუკეთეთო ესეთი რაღაცა. პირველად რო ვაკეთებ რა რო არ იცი რა, ამის დედავატირე. დავარია, აი ესენი შეამოწმოთ, რომ აი იქ აი ეს რემენი. გამოჩდი ბიჭო. აი ეს რემენი იყოს კარგად გადაცმული რა. თვითონ
ეს არის ფენის რემენი, ანუ ვენტილატორის რემენია. და ეს კარგად იყოს გადაცმული ზევითაც, აი აქაც. და ქვევითაც. ეს თავარია. ერთად შემო. კარგი იყო, მეგობრებო. მოკლედ ნორმალნა. ცოტა ანტიფრიზი დავღვარე დაბლა, იმიტომ რომ ეს ფილტრი უნდა მოიხსნას, რომ აი შეიცვალოს. მოკლედ ეს დამჭიმი გამოვცვალე და იმ მეორე დამჭირსაც გამოვცვლი უეჭველი ზეკ, ან ხვალან ზეკ, ადვილია ძალიან. დლად ადვილი არ არის ახლა ეძლის ჩავაცვი ეს რემენი თორე ისე. მოკლედ აი ესეთი ამბებია მეგობრებო. ჯანზე იყავით, მაგრად იყავით, ეხლა უნდა შევცვალო. აი ეს რაღაცა და მოკლედ მაგის ვიდეოს კიდე ცალკე დავდებ.